გამომდინარე, რომ უკვე 1500 გამომწერი გვყავს TikTok-ზე, გადავწყვიტეთ შევარჩიოთ სამი ადამიანი, რომელსაც ან სულად უფასოდ გადაეცემა ესპანური ენის სახელმძღვანელოები იმის, რომ თავისი დამოუკიდებლად შეისწავლოს ესპანური ენა, ან იურიდიული კონსულტაციები გაეწიოს მას უფასო ნებისმიერ საკითხზე, რაც მას დააინტერესებს. ეს იქნება მოქალაქეობა, საბუთების გაკეთება, ეს იქნება სხვა ნებისმიერი საკითხი, რაც მისთვის საჭირო და, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იქნება. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი ადამიანი, ვინც ორ მეგობარს მონიშნავს ერთი კვირის განმავლობაში, ეს ვიდეო დარჩება და შემდგომ შევარჩევთ სამ ადამიანს და ვინც დაალაიქებს და ორ მეგობარს მონიშნავს და გამოწერილი ექნება ჩვენი TikTok არხი, ლუკა Academy and Law, ამ შემთხვევაში ამოვარჩევთ სამ გამარჯვებულს და შემდგომ მათ გადაეცემათ ან წიგნები, რაც მათ დაურთავთ თქვენ კომენტარში, ან უფასო იურიდიული კონსულტაცია სრულიად. დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის და გვპირდებით უფრო მეტ და საინტერესო ვიდეოებს მომავალში. ნახვამდის. პატივისცემით თქვენი იურისტი ლუკა როსტომაშვილი.